სატელევიზიო სივრცეში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და რეიტინგული სერიალის შუა ქალაქში შემქმნელები სულ მალე მაყურებლებს ახალ სერიალს შესთავაზებენ. მისამართის გარეშე ასე ერქმევა Night Show Studios ახალ პროექტს. როგორც სერიალის პრომო ვიდეოდან ირკვევა, ერთ-ერთ მთავარ როლს ვანიკო თარხნიშვილი შეასრულებს. არსებული ინფორმაციით, სერიალში ვანიკოსთან ერთად თეატრის ისეთ ცნობილ სახეებს ვიხილავთ, როგორებიც არიან ზუკა ცუხიშვილი, ანა ჯავახიშვილი, ანანო მახარაძე, თაზო გახარია, ნატო ებანოიძე, ზაზა გოგუაძე და გვანცა კანდელაკი. დავით გევორკოვმა მოდის საკუთარი სახლის დევიდს როუდ ახალი კამპანიის ფოტოები გამოაქვეყნა. ცნობილი გახდა, რომ ბრენდის ქალის ხაზის გაზაფხული ზაფხულის 2020-ის კოლექციის სახედ თამთა შედანია იქცა. საიმიჯო სურათებზე 27 წლის მოდელი 41 წლის დიზაინერისთვის დამახასიათებელი არაორდინალური ლუქებით წარდგა. Socialur ქსელ Facebook-ში ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის გვერდზე ვრცელდება ვიდეო, სადაც გერმანელი ტურისტები ქართულად მღერიან. იმერული მგზავრული, გერმანელი ტურისტები შესრულებით ჩვენს აეროპორტში. წერია აეროპორტის მიერ გავრცელებულ ვიდეოზე. ქართულმა მომღერალმა ნინი ბადურაშვილმა კანში ერთ-ერთ დაჯილდოებაზე იმღერა. საფრანგეთის დედასთან ერთად, ეკა კახიანთან და მეგობართან გიორგი ჩიკოაიძესთან ერთად იმყოფებოდა. ეს უკანასკნელი ამავე დაჯილდოების მონაწილე და ერთ-ერთი გამარჯვებულიც გახდა. დაჯილდოების ცერემონიიდან ნინი ავრცელებს ფოტოებს, სადაც ლაშა ჯოხაძის კაბაცვია და დიზაინერს მადლობას უხდის. მომღერალი საფრანგეთში, კერძოდ კი კანში მის მეგობარ გიორგი ჩიკოაიძესთან ერთად ზაფხულშიც იმყოფებოდა, თუმცა ჭორები მათი ერთად ყოფნისა და შესაძლო დაუჯახების შესახებ ბადურაშვილმა თავიდანვე უარყო.